ჩაეძინა და გააღვიძეს. მეთქი გადაუღებ თქო და ჰა. პატარა ხმაზე რეაგირებს მოკლედ რა. ეხლა ეს პირსახოცი დაუფინე იქ, იმიტომ რომ უყვარს ჩემ თავთან წოლა და ეძინება ნახეთ. აბა სონიები როგორ ეძინება მამუ. ბევრი ასე ირნა დღესო. ბევრი ასე ირნა და ეძინება. ეს არის ჩემი ბალიში, ახლა ბალიშის თავზე წევს. ასე. გუშინ ახლა წასული ხო ვიყავი მე იმაში. ზემონიცვიში ვიყავი დაპატიჟებული და არ წავიყვანე ეს, იმიტომ რომ ორი ძაღლი ყავთ ეზოში იმათ, ერთი პიტბულია, მეორე ნაგაზი და მაინც რა ვიცი მოვერიდე. ისე ინერვიულა, ისე მერე თამრიკომ სტუმრად წაიყვანა. იქ ლოკისთან და თორისთან, იმ ლაბრადორთან და ნაგაზთან, თავის ძმაკაცებთან. მაგრამ მაინც გულდაწყვეტილია, რომ მე რატო დამტოვე ბაბუო. პატარა ბავშვი ვითარე ხალხო, არ ვიცი რა, არ მშორდება, განიცდის რომ გავალ, სულ ჩემთან წევს. არ ვიცი რა, სასწაული. და მეც აბა მიყვარს, აბა არ მიყვარდეს, როგორ შეიძლება ეს არ მიყვარდეს. ჩემი ბაბუც, ბაბუცები არის ცეცაო. ჩემი ოჩო პინტრე ოჩო არის ესო. ბაბუის ბიჭი არის ეს. ისეთი ტკბილია და ისეთი თბილია, რომ მისაყვედურა რომ ჯერ გაუხარდა, ვეღარ ჩავწერე რა, ნუ რაღაც სასწაულები იქნა რომ დამინახა. სასწაულები იქნა. ძაღლუკა არის ეს იმისთან გემრიელი ძაღლუკა არის, რომ არ ვიცი რა, მართლა აი რამდენჯერ ვთქვი და ვიმეორებ, სულ შეცვალა ჩემი ცხოვრება. აბა გაკოცეთ ბევრი ჩემო ძვირფასებო. ღმერთით იყავით, ღმერთით. იცოცხლეთ და იბედნიერეთ..